Doch, guten Tag. Jetzt waren wir da, dass wir Dienst haben. Das ist ein Autariat. Dann schon ich immer. Randomanı var. Burcumçu giderken en sıkış bir tane var. Bu şey değil mi? Sakın bir usta olmadı. Bozda atı sakın. Bozda atı. Gavida. Her gavida. Efe'deki. Saçta da nuska. Nömeriz. Yoga beli ya. İmat emin. Otfa sorumuzda atı zarinler. Vağası aramdı. Benim rigi bir tanem şu olurdu. Meram benim güzel. Ve takma emin. Da. Tavazı. Kompromis. Daha üstlük. Bovi lapara koy. Titonat koyun. Sabotaj. Dresi koy. Daha nosebulir olur. Ყველა სამსახური უნდა დაფიცულიყო. Და არ ვიცი, გასაფიცებია. თუ ზაჭაჭაიძე საფიცებს, არ იყო დაჟღერებული. Ჩვენ კონკრეტულად დეპუტატი, რომელიც წარმოადგენთ ოპოზიციის სპექტს ბორჯომში. ვართ ბორჯომელები და ვინა ბორჯომიტის უკეთესი. შევიძინე ხარისხიანი მასალები, ინფრასტრუქტურული პროექტები დაკეთოს კარგად და ის თანხები მოვახურო ძალიან მეორეა ჩვენთან დაჭირვებული ადამიანები. აი ამას თავაზობთ ჩვენ და რატომაც მინარი არაკონსტრუქციული ფეთქი გამოიტანეთ დასკვნა. ეს ნამდვილად ნონსენსია. გუშინ როცა მთელი ცემატყეფა იყო და მობილიზებული იყო 800000 კაცამდე. მაშინ 4 გამოძახება გაკეთდა პატრულში და ასეთი საპატრულო ეკიპაჟი არ მოვიდა. ეს არანაირი ახსნა განმარტების გარეშე პოლიციას ვეკითხები რატო არ მიშვით, მასაც არ იღებენ. და ეს განმარტება მივიღეთ მერე შინაგან საქმეთა სამინისტროდან. თუნდაც ჩვენ ვიცავენ, როცა გუშინ უნდა მოხდარიყო ის დათვა რეალურად. თუ ვახანალიაში რა გუშინ ხდებოდა მოძრების საკრებულოში. მე ვერ გეტყვით, ალბათ თვითონ უკეთიციან და უფრო დააკონკრეტებინ. სამხრეთ ჩვენ ყოდა გუშინ, ჩვენ მაქსიმალურად ვთქვით, რომ არ გამოვიდეთ. მორიგი სტომა ჩანიშნულია 28 მარტს. არა, მათ შეუძლიათ მოიწვიო ნიგარიში სტომა. დავხსნით, მოვილაპარაკოთ და ჩვენი ბორჯომელებისთვის და თანამშრომლებისთვის გამონახოთ კომპრომისი და დარწმუნებული ვარ, რომ თუ ისინი წამოვიდნენ რაღაც მოლაპარაკებებზე, ჩვენ აუცილებლად მივახცეთ იმ კომპრომისს და ხელფასებზეც აიღებენ მუნიციპალიტეტის და საკრებულოს თანამშრომლები. სამი თვეა რაც ჩვენ მოვედი საქართველოში. მეხვეწებით შეხვედრას, დავხსნით, დავისაუბროთ არანაირ არჩევნი და ეს არის პრობლემა. არანაირ სული წარმოდენ, არანაირ მოლაპარაკებები, რომ დავხსნით, დავიაროთ ის საჭიროებო საკითხები, რომელიც საკუთრებს ჩვენ ქალაქს და რაიონს. აი, ხვეწნით არავის არ მოხვეწებით, უბრალოდ მოვედით, მიყავდეთ მერსად. პირველი ჩილო შეხვდეს, დავილაპარაკოთ. ვერანაირად ვერ მოვახერხეთ, არ ხდება ბატონო ბორჯომისმერი და კიდევ შეგვაბრალოთ საკითხი, თუ ჩვენ ავარდით ხალხი, ვის არ გინდა ბორჯომისმის კაპის გაკეთება.